არა, დოეტში არა. ეს ხდება იქ ორთაჭალაში. ორთაჭალაში არის დოეტის იზოლატორი. არა. მოიცა, შიგნით ნუ ვიყევთ, გავატაროთ, გავატაროთ. ბატონო მირზა. სრულყოფილი ხართ საქმეში ბატონო მირზა? ნიკა კაცია ამბობს, რომ ადგილზე არ ყოფილხართ. თუ შეიძლება განმარტება რომ გაგვიკეთოთ. ამბობს, რომ 10-მდე პოლიციელი იყო იქ და თქვენ საუბრობთ სამ პოლიციელზე. თუ გადაიღეთ საკამოძიებო მოქმედება. არ შეიძლება. თქვენ ამბობთ, რომ სამი ადამიანი იყო ადგილზე. ხელს ნუ მკრავ, ერთი წუთი არ ჭირდება შენი დაცვა. თქვენ ამბობთ, რომ სამი ადამიანი იყო ადგილზე. ნიკა კაცია ამბობს საზოგადოებასთან პასუხისმგებლობას ვერ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას პასუხს არც მოწმე მოგეხსენებათ იყო არსებითად მნიშვნელოვანი, ვინაიდან მან ჩაატარა პირადი ჩხრეკა და შესაბამისი ოქმი შეადგინა, ესწრებოდა პირად ჩხრეკასთან დაკავებას. მისი ჩვენებები არ იყო თანმიმდევრული და შესაბამისად არ მოდიოდა თანხვედრაში საქმეში არსებულ მტკიცებულებებთან. აქედან გამომდინარე, საბოლოოდ ჩვენ შევაფასებთ ამას დასკვნით სიტყვაში და თავს შევიკავებ ამ ეტაპზე იმ ფაქტებთან ხაზგასმის მიმართებაში, რომელიც უკვე შემდგომ უკვე მნიშვნელოვანია დაცვის მხარისთვის და სტრატეგიას პასუხობს, თუმცა მოწმემ განმარტა და ალოგიკური იყო მისი განმარტებები, ვინაიდან იმის გამართლება, რომ ვიდეო გადაღება ვერ მოხვდა თითქოს და იმიტომ რომ დაკავების და ჩხრეკის ოქმს ავსებდა, ეს არ არის გამამართლებელი, თუმცა თავადვე აღნიშნა, რომ ვალდებული იყო ვიდეო გადაღება მოეხდინა ან ნეიტრალური მოწმის დასწრება უზრუნველეყო შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებში.